რუსთავის ტყე პარკში სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ათეულობით ხე იჩეხება. ამის შესახებ დღეს ეკოლოგიური სამართლის ცენტრში განაცხადეს. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის თქმით, რუსთავის ტყე პარკში ჯანსაღი ხეები იჩეხება, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკვე 40 მუხის ხე შეეწირა. ადგილობრივი ხელისუფლება ჯანსაღი ხეების მოჭრის ფაქტს უარყოფს. ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით, მალე რუსთავის პარკი თბილისის რიყის პარკს დაემსგავსება, სადაც მხოლოდ დეკორატიული მცენარეები ხარობს და დასვენება პრაქტიკულად შეუძლებელია. ადგილობრივი მუშები ძალიან აღშფოთებული გვავალებენო და ავდგები თუ გვინიშნავენო და ვჭრით, ანუ მუხები, ვერხვები, ანუ ისეთი ხეებია განადგურებული, რომელიც აი მართლა კომუნისტების დროს გაკეთდა ეს ტყე პარკი და რეალურად ჩვენ მივიღებთ დეკორატიულ მცენარეებს, ჩადგამენ იქ რაღაცა დასასვენებელ სკამებს, ალბათ განათებაც იქნება, მაგრამ რეალურად ადამიანი ელემენტარულად ძეს ვერ ჩილში ვერ აღმოჩნდება.